ეს არის პოტენციურად აქ საერთოდ და შავი ზღვისპირეთში კიდევ ერთი ახალი მარგალიტი. და სხვათა შორის იქნება ძალიან დიდი კონტრასტი თუ რაც შეიძლება ტრანსფორმირდეს ყოფილი სამხედრო ბაზა და ეს გაკეთდება ყველა საერთაშორისო ნორმის და საერთაშორისო სტანდარტის დაცვით, მათ შორის გარემოს დაცვითი სტანდარტების გათვალისწინებით. ეს არის პოლიგონის ერთი ნაწილი, ასევე შემდგომ არის დაახლოებით 48 ჰექტარი და ეს შენობაში 320 ჰექტარზე მეტია და ყველა ერთად მუშაობთ საქართველოს მთავრობასთან ერთად, რომ ძალიან მალე შევძლოთ ამ პროექტის დაწყება, ახალი ქალაქის მშენებლობა და ეს არ იქნება რენდერების დონეზე, ეს იქნება კონკრეტული რეპუტაციული საერთაშორისო ინვესტორები და ეს იქნება რეპუტაციული საერთაშორისო პროექტი პირველ რიგში, რომელიც ახალ დინამიკას მისცემს მთლიანად ბათუმის და ჩვენი ქვეყნის განვითარებას, იმიტომ რომ თავისი მნიშვნელობით შეიძლება ითქვას, რომ ეროვნული მნიშვნელობის პროექტი იქნება გონიოს შემდგომი განვითარება. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ჩვენი გადაცემის ამ მონაკვეთის ნახვა 6-8 წლის შემდეგ. კი, რომელსაც აუცილებლად ვნახავთ.